თქვენ დაკავებული ხართ მოსამართლის განჩინების საფუძველზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის. თქვენ გაქვთ უმილის უფლება, კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავის შეკავების უფლება, უფლება არ დაიბრალოთ დანაშაული ადვოკატის ყოლის უფლება და რასაც ახლა იტყვით, შესაძლოა თქვენს წინააღმდეგ გამოყენებული იქნეს სასამართლოში. თქვენ დავატოთ პროფილები. დაკავებული ხართ დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე. ქმედება გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით. თქვენ გაქვთ უმილის უფლება, ადვოკატის ყოლის უფლება, უფლება არ დაიბრალოთ დანაშაული, კითხვებისგან თავის შეკავების უფლება. ყველაფერი რასაც იტყვი შესაძლებელია გამოყენებული იქნას თქვენს წინააღმდეგ. დადეთ ბორკილები. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დიდი ოდენობით ქრთამის აღებისა და უკანონო ქმედების ჩასადენად ქრთამის მიცემის ფაქტზე ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის ინფრასტრუქტურის არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურის ყოფილი უფროსი და ერთი პირი დააკავეს. გამოძიებით გინდება, რომ 2020 წლის იანვარში ქალაქ ბორჯომში მცხოვრები პირი დაუკავშირდა ბორჯომის მერიის ინფრასტრუქტურის არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურის უფროსს და სთხოვა დახმარებოდა ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობისხევში მდებარე საკომლო ჩანაწერით მის ფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთის რეგისტრაციაში. იმის გათვალისწინებით, რომ მიწის მოცემული ადგილმდებარეობა აღნიშნულ პირს არ აკმაყოფილებდა, შესთავაზა მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია მოეხდინათ ტურისტული მიზნებისათვის პერსპექტიულ ადგილას, რის სანაცვლოდაც ქრთამის სახით შესთავაზა დასარეგისტრირებელი მიწის ნაკვეთის ნაწილის ან შესაბამისი ღირებულების ფულადი თანხის გადაცემა. აღნიშნულ შეთავაზებაზე ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის მაღალჩინოსანი დათანხმდა და დაპირდა, რომ სამსახურებრივი უფლებამოსილებებისა და ავტორიტეტის გამოყენებით უზრუნველყოფდა სოფელ ჭობისხევის წმუნებულს გაეცა მიწის ნაკვეთის იდენტურობის ყალბი ცნობა, რის საფუძველზეც მოხდებოდა 46,737 ლარის ღირებულების 10,000 კვადრატული მეტრი ფართობის სახელმწიფო კუთვნილი მიწის ნაკვეთის უკანონოდ რეგისტრაცია. საქმეზე გატარებული ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა ვერ მოახერხეს მიწის ნაკვეთის რეგისტრაცია და მხილებულ იქნენ მართსაწინააღმდეგო ქმედების განხორციელებაში. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით და 329 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. გამოძიება საწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო.